გამარჯობა, ამ ვიდეოში მინდა დამწყებებს მივუწე სამი რჩევა, რომელიც დაეხმარებათ კოდი უფრო მარტივი წასაკითხი რო იყოს და კოდის გამეორება რო არ მოუწიოთ და უფრო შეამცირონ კოდის ზომა. ამისათვის გვაქვს ასეთი მაგალითი მოცემული, სტრუქტურა HTML-ის არის, რომ ჰედერი არის, ჰედერში არის მოთავსებული ლოგო და ასევე არის ნავიგაცია მოთავსებული, გვაქვს მეინი არის ორ სექციად დაყოფილი, პირველი სექცია და მეორე სექცია და ასევე გვაქვს ფუტერი, რომელიც ამ ეტაპზე არეული არის, მაგრამ ამასაც გამოვასწორებთ. და საიტი გამოიყურება ასე. ახლა გვინდა რომ ეს კონტენტი რაც არის პირველ სექციაში, ან თუნდაც მეორე სექცია, გავცენტროთ როგორც აი ეს ჰედერი არის. ნუ იფიქრებდით რომ შეგვიძლია ეს ყველაფერი divში მოვათავსოთ, ის divs კონტეინერი დავარქვათ და ეს კონტეინერი მერე გავცენტროთ. უფრო მარტივი გზა არის რომ ეს კონტეინერი კი მაქვს შექმნილი და მაქვს ვიციც მიცემული და ასევე მაქვს გაცენტრილი. და ასევე padding-ი მაქვს რომ სივრცე იყოს დარჩენილი გვერდებზე. ამის გამოყენება შეგვიძლია განმეორებით რომ გამოვიყენოთ. მაგალითად, შეგვიძლია გავუწეროთ ყველაზე კარგი ვარიანტი არის, როდესაც სექციას პირველი სექცია მაგალითად ხო არის და ამ სექციის შიგნით ელემენტები divში მოვათავსოთ და ამას გავუწეროთ კონტეინერი. და რატო ჯობია ეს? სიტყვაზე რომ გაგვეწერა ეს სექციისთვის კი გაიცენტრა ჩვეულებრივად და კი არის კი დგას კარგად, მაგრამ პირველ სექციას რომ მივცეთ რაღაცა ფერი სიტყვაზე და ასე იყოს და მეორე სექციისთვის არ გვინდოდეს ეს სექცია არის ან ფერი არის ჩამოჭრილი, იმიტომ რომ თვითონ ეს სექცია არის ასე რომ ვთქვათ შეკუმშული. ამიტომაც სექცია კი არ გვჭირდება რომ შეიკუმშოს, არამედ კონტეინერი გავუწეროთ აი ამ შიდა divs და აი სექცია მთლიანად არის გაწელილი, ხოლო შიდა კონტენტი რაც არის, ეს ყველაფერი არის შეკუმშული. იგივე შეგვიძლია მაგალითად მეორე სექციას divs დავწეროთ კონტეინერი. აი ასე მარტივად იცენტრება ის კონტენტი, რომელიც ჩვენ გვჭირდება. და ეს რამდენიც არ უნდა იყოს სიტყვაზე. ხო, განმეორებით რომ გამოვიყენოთ ეს პატარა კოდი, შეგვიძლია და მარტივიც არის, იმიტომ რომ არ გიწევს თავიდან საკუთარი კოდის დაწერა. მეორე რჩევა ეს არის, რომ გამოიყენოთ ასე რომ ვთქვათ განმეორებითი გრიდი. და განმეორებითი გრიდი რა არის? როგორც კონტეინერი არის და ნუ ზოგადად ეს რჩევა პირველს გავს და ამიტომაც ჩავთვალოთ რომ პირველ რჩევის გაგრძელება არის. და განმეორებითი გრიდი რას ნიშნავს? ეს გრიდი შეგიძლიათ უბრალოდ შექმნა, როგორც კონტეინერი გვაქვს შექმნილი კლასი და მე სიტყვაზე რაზეც გვინდა რომ ასე რომ ვთქვათ გრიდი გამოვიყენოთ, უბრალოდ აი მაგალითად ფუტერზე. ჩამოვწიოთ ახლა ფუტერი, აი გვაქვს ეს ფუტერი და ფუტერის სექციას, ნუ divში გვაქვს მოცემული, გავუწეროთ გრიდი ამუშავდა და რამდენ სვეტადაც გვინდა რომ გამოვიყენოთ, აი სვეტები ასე რომ ვთქვათ კლასებად დავუყოთ. მაგალითად ორ სვეტის გრიდი და სამი სვეტის გრიდი და ასე შემდეგ. და სიტყვაზე რომელიც გვინდა, აი ყველაზე იდეალური მაინც 5 არის. ვნახოთ ჯერ. და აი ასე შეგვიძლია თუ 5 არ მოგწონს სიტყვაზე ამას უბრალოდ შევსვით და 4 იქნება, 4 სვეტად გავუშვებთ, თუ 4 არ მოგწონს 3 და ასე შემდეგ. როგორც თქვენ სურთ და ყველაზე კარგი ლამაზად დაწერა ამისი არის, რომ მაგალითად grid-ს რო დაწერთ, აი თავარი grid-ი შეიქმნა. და მე ესენი არის grid-ის ასე რომ ვთქვათ გაფართოება, ხო? თუ გაფართოება არის, დაუწერეთ დასაწყისში ტირე, რომ უფრო მიხვდეთ, ანუ რაღაცნაირად თქვენი შტრიხი მიეცით, რომ მიხვდეთ, აი ეს არის ამის გაფართოება და ასე შემდეგ. უბრალოდ ვიზუალურად მიხვდებით, რატო იყენებთ ამას. მეორე რჩევა ეს არის გამოიყენოთ CSS ცვლადები. რას ნიშნავს CSS ცვლადი? შეგიძლიათ აქ დაწეროთ ესეთ რაღაცა რუთი და ამ რუთში შექმნათ ცვლადი. ცვლადი არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ შეინახოთ ფერი, ზომა, რაღაცა პიქსელების ან რემებში, როგორც თქვენ გეტყვით. მაგალითად, შევინახოთ ფერი, background color-ი დავარქვათ. ჩვენ რაც გვინდა იმას დავარქვათ, არ არის პრობლემა და აი ეს ფერი რომ შევინახოთ აქ. და ახლა შეგვიძლია ეს ფერი გამოვიყენოთ როგორც ამ სახელით.
მაგალითად, აქ ჯერ უნდა დავწეროთ ვარი და ამ ვარის ფრჩხილებში უნდა მოვათავსოთ ამ ფერის სახელი. და ამ ფერს ასე ვთქვათ, ასე გამოვიყენებთ. და სიტყვაზე რო გინდოდეს ეს მეორე სექციისთვის, მეორე სექციასაც იგივეს დავუწერთ და იგივე მოქმედებს. და ეს რატო არის კარგი? ამ ფერის შეცვლა რო გინდოდეს, მანამდე, სანამ ასე გვეწერა აქ უნდა მოსულიყავით, აქაც შეგვეცვალა და აქაც შეგვეცვალა. ამ შემთხვევაში კი მხოლოდ ერთ ადგილას გიწევს ამის შეცვლა, მაგალითად აქ შევცვლი და ყველგან შეიცვლება. და უფრო მარტივი არის დიდი საიტი რო კონტენტ და კოლორები, რაღაცა ზომები რო იყოს ფონტის, უბრალოდ ბრუტში გექნებათ რაღაცა ცვლადში შენახული და უფრო მარტივად, ასე ვთქვათ, შეცვლით. და ბოლო რჩევა ეს არის, რომ დაახარისხოთ თქვენი კოდი. მოდი ეს წავშალოთ და უბრალოდ როგორც და დახარისხებაში რას გვგულისხმობს? CSS-ი მაგალითად CSS-ში შეგიძლიათ შექმნათ ასეთი კომენტარები Ctrl//-ით და აქ დავწეროთ ესეთი რაღაცა. და ეს თუ header სექცია არის, ამ header სექცია გამოვყოთ, რომ ეს არის header section. და მე რადგანაც აქ მოდის შემდეგი მოდის აქ first section-ი, ეს first section-ი დავწეროთ აქ. მოდი ეს დავაკოპიროთ. და აქ დავარქვათ first section. და კოდიც უფრო ლამაზი არის და ეცადეთ, რომ CSS-ის კოდის, ასე ვთქვათ, სტილი იყოს, მაგალითად, ეს header-ი არ იყოს ბოლოში, რადგანაც, როგორც საიტის სტრუქტურა არის, როგორც index.html-ის სტრუქტურა არის, ისე მოყევით, ზევიდან ქვევით, რომ უფრო გაერკვეთ, header-ი, რადგანაც მთავარი არის მერე ნაბლისტი მოდის და მაგიტომაც მიწერია ესე. First section-ი მოდის შემდეგი. ხო, შემდეგი არის first section და first section-ი მიწერია. მერე მოდის second section-ი და აქაც second section-ს ასე დავარქვით. მერე footer section-ი მოდის და აქაც footer section-ს footer section. და ასევე შეგიძლიათ ის კონტეინერი, რომელიც გამოვიყენთ, რადგანაც ეს განმეორებითი კოდი არის, რომლის შემდეგ გამოყენება შეგვიძლია, ეს უბრალოდ შეგვიძლია აქედან ამოვიღოთ. ჩამოვეტანოთ ქვევით, ეს გრიდიც, მოდი ეს გრიდი ქვევით იყოს და ეს კონტეინერი ზევით იყოს. და აქ ამ ასეთ კოდს, რასაც ხშირად ვიყენებთ, განმეორებითი კოდი არის, ამასაც ცალკე სექცია მოვათავსოთ ესენი. რადგანაც განმეორებითები არიან და ამგენთან შეხება არ აქვს და ამას დავარქვათ class names. ხო, reusable class names, გამეორებითი კლასის სახელები. და ესეთ რაღაცა უფრო სტრუქტურაც მარტივი არის, იცი რა სად მოძებნო, სწრაფად მოძებნი და კოდი არაგერევა, რომ დაუბრუნდები ამ კოდს, მაგალითად, ხვალ ან ზეგან ერთი თვის შემდეგ, ხო, შეიძლება რაღაც დავიწყებული კონდეს, მაგრამ მარტივად მოძებნი იმას, რასაც ეძებ. მოკლედ, სულ ეს არის, რასაც მინდოდა და ყურადღება გამომახვილებინა. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.